Personalur monetsemta datsvis samsakhuri mokhalakhebs aptkhilebs bolo periodchi gakhshirebulia satelefono shetqobinebebi sadats abonentebs utskhvetidan amanatis migeba satqobineben da personaluri matchuris sabanko monetsemebis gagzavnas tkhoven. Rogor tsirkova taglitur skemas randomime dazaralebuli tsqavs romlebits shetqobinebebis avtorebis mititebebis mikhavit konkretul elektronul bumulze gadavidnan. Sisqlis samartlis danashaulis nishnebis gamosachurebi prokuraturashi gadaigzavneba. Kibertaglitobis skema egrezodebul phishingats xadeba. Usaptkhoebis sfero spetsialistebi mosakhleoba მოუწოდებენ რომ პირადი მონაცემების შევსებამდე ყველა ელექტრონული ბმული შეამოწმონ. თქვენი გზავნილი ჩამოვიდა. იმისათვის რომ ის მისამართზე მიიღოთ, საჭიროა გადახვიდეთ ბმულზე და შეავსოთ აუცილებელი მონაცემები. მსგავსი შინაარსის შეტყობინება უკანასკნელ დღეებში ასეულობით მოქალაქემ მიიღო. იმის გათვალისწინებით რომ ბევრი მათგანი მართლაც ელოდა რაიმე გზავნილს, შეცდა და კიბერთაღლითების, უფრო ზუსტად კი ეგრეთ წოდებული ფიშინგის მსხვერპლი გახდა. Схема ბევრისთვის უკვე ნაცნობია, რადგან კიბერთაღლითები მსგავს მოდელს სხვა პერიოდშიც მიმართავდნენ. თუმცა ამჯერად პოტენციური მსხვერპლების რიცხვი რეკორდულად გაიზარდა. როცა გადავდიოდით ამ ლინკზე, გადავდიოდით საქართველოს ფოსტის მსგავს სარეგისტრაციო ფორმატზე. ბარათის ზემოდან დატანილი ნომერი რაც არის, ეგ შევიყვანეთ, იმიტომ რომ უნდა ჩამოჭრილიყო 075 თეთრი. გარდა ამისა, სახლის მისამართი აღარ მახსოვს ტელეფონის ნომერიც, მე მგონი ისება. და ზუსტად ერთ წუთში განხორციელდა მამას მობილურ ტელეფონზე რამდენიმე SMS-ი და მივაქცია ყურადღება, მაინტერესებდა, ანუ რა შეტყობინებები მოდიოდა. და როგორც ნახე, განხორციელებული იყო გადარიცხვები. ამ შემთხვევაში კიბერთაღლითები სატყუარად საქართველოს ფოსტის სახელს არიან ამოფარებული. მათ მიერ შექმნილი ბმულით საქართველოს ფოსტის ოფიციალური გვერდის მსგავსია და ვიზუალურადაც თითქმის არ განსხვავდება რეალურისგან. თუმცა დაკვირვების შემთხვევაში შესამჩნევია, რომ საიტის მისამართი შეიცავს ისეთ სიმბოლოებს, რომელიც რეალურ ვერსიაში არ არის. ამის გარდა გასათვალისწინებელია, რომ საქართველოს ფოსტის შეტყობინებები შინაარსობრივად თაღლითების სქემისგან განსხვავებულია. ხოთ მოხმარებელს რომ კარგად დააკვირდეს ვებგვერდს ბმულის მისამართს, რომელიც უნდა შეიცავდეს ჯორჯიან ფოსტის, საქართველოს ფოსტის მონაცემებს. ხშირ შემთხვევაში ეს ხდება ჩვეულებრივი ტელეფონის ნომერით მიწოდება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, საქართველოს ფოსტა არც ერთ მის მიერ გაგზავნილ მესიჯში არ ითხოვს მოქმედების შესრულებას. საქართველოს ფოსტის მესიჯი მხოლოდ საინფორმაციო ხასიათის გახლავთ. საქართველოს ფოსტამ დამატებით სპეციალურად ამ საქმიანობისთვის შეიძინა ტექნოლოგიური შესაძლებლობა, რომლითაც ხდება ყოველდღიურ რეჟიმში მსგავსი ვებგვერდების გაუქმება, მათი ლიკვიდაცია. თუმცა იმდენად დიდი რაოდენობაა და მუდმივად ხდება განახლება ამ ვებგვერდების მისამართის, რომ 100% შეუძლებელია მისი აღმოფხვრა. პრევენციისთვის სპეციალისტები გვირჩევენ, რომ ბარათზე, რომელსაც ონლაინ შენაძენებისთვის ვიყენებთ, არ განვათავსოთ იმაზე მეტი თანხა, ვიდრე გვჭირდება. ასევე, თუ მიიღებთ მეილს, რომელიც გთხოვთ, რომ გადახვიდეთ ვებ-ბმულზე, ან გახსნათ მიმაგრებული დოკუმენტი, გადაამოწმეთ შეტყობინება. არ დააკლიკოთ ბმულს, დააკოპირეთ ის და ისე გადაიტანეთ მეილიდან ვებ-ბრაუზერში. მიიტანეთ მაუსი ბმულთან, სადაც გამოჩნდება ბმულის რეალური მისამართი. თუ წერილი გამოგზავნილია ნაცნობი ადამიანისგან, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის არ იქნება საფრთხის შემცველი. შესაძლებელია თქვენი ნაცნობის კომპიუტერი ვირუსულად აგზავნიდეს საფრთხის შემცველ წერილებს. დაეჭვდი, როდესაც შეტყობინებაში გთხოვენ სასწრაფო გადაუდებელ ქმედებებს. დაეჭვდი, თუ შემოთავაზების შინაარსი დაუჯერებლად საინტერესოა. დაიცავი პრინციპი: შევჩერდი, დავფიქრდი, ვიმოქმედე. თუ კი ეს დეტალები ვერ გაითვალისწინეთ და მაინც გაუზიარეთ მონაცემები კიბერთაღლითებს, იმის შანსი, რომ პროცესი შეაჩეროთ ან უკან დააბრუნოთ მოპარული თანხა, თითქმის აღარ არსებობს. თუმცა ამ შემთხვევაშიც კი მნიშვნელოვანია, რომ არ დაიბნეთ და რამდენიმე აუცილებელი მოქმედება შეასრულოთ. სხვადასხვა მიზეზის გამო თუ გადავედით მავნე ბმულზე და შევიყვანეთ,
მაგალითისთვის ინტერნეტ ბანკის მომხმარებელი პაროლი და ეჯერადი კოდი. იმ წამსვე, როდესაც ჩვენ მიხვდებით, რომ ეჭვი არის, რომ თაღლითური ვებგვერდი არის, აუცილებლად უნდა შეცვალოთ ინტერნეტ ბანკში შესასვლელი პაროლი. მეორე, თუ შეიყვანეთ, თუ მომხმარებელმა შეიყვანა საბარათე მონაცემები მისცეთ ვებგვერდზე, რომელიც აღმოჩნდა, რომ თაღლითური, ან მას ეჭვი გაუჩნდა, რომ თაღლითურ ყალბ ვებგვერდზე შეიყვანა, პირველ რიგში ბლოკავს ბარათს მისთვის ნაცნობი არხებით, ამ შემთხვევაში ან ინტერნეტ ბანკი, ან მობილ ბანკი. თუ ამის შესაძლებლობა არ გააჩნია, აუცილებლად უკავშირდება ბანკს ცხელხაზზე და ბლოკავს ბარათს. ბანკების და საგამოძიებო სამსახურების გარდა გახსოვდეთ, რომ შეგიძლიათ მიმართოთ პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურს. უწყებამ დღეს კიდევ ერთხელ გაავრცელა საინფორმაციო განცხადება, სადაც მოქალაქეებს მოუწოდებს თავი შეიკავონ უცხო ნომრებიდან მოკლე ტექსტური შეტყობინებებით მიღებული საეჭვო ბმულების გახსნისა და პერსონალური მონაცემების გაზიარებისგან. ასევე პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური განმარტავს, რომ ბოლო პერიოდში გზავნილებთან დაკავშირებული თაღლითური სქემის ფაქტობრივი გარემოებები შეიცავს სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებულ სავარაუდო დანაშაულის ნიშნებს, რის გამოც ისინი რეაგირებისთვის პროკურატურაშია გადაგზავნილი.